საჯაია უკვე მან ჩააწოდა და ჯომიდავა გამოვიდა კარიდან და ამის გამოც გაიხსნა ანგარიში ვილისიანი პირველ მცდელობაზე მან ვერ გაუტანა ბურთი ჯომიდავას მაგრამ აქ უკვე მეორე მომენტში როდესაც ჯომიდავა კარიდან გამოვიდა ისე რომ ბურთზე ვერ ითამაშა საბოლოოდ ეს მომენტი დასრულდა მის კარში გატანილი გოლით ეს ნიშნავს იმას რომ სიონი გადის წინ მასპინძელი გუნდი დაწინაურდა ვილისიანი გატანილი გოლის ავტორი ახ უკვე ზუგდიდელებს მოუწევთ ზრუნვა ანგარიშის გათანაბრებაზე აი მომენტი საჯაია ჩაწოდება გამოდის კარიდან ჯომიდავა კარი ცარიელია და ვილისიანი თამაშობს აქ ყურადღებით ურტყამს ბურთთავს და ხსნის ანგარიშს აი განმეორებით კლავ ეს ეპიზოდი სხვადასხვა რაკურსით ცველებმაც ვერ შეუშალეს ხელი იქ ხაია იყო თუ არ ვწდები რომელიც ცდილობდა ვილისიანის განეიტრალებას. ესეც 101-0 სიონი გადის წინ თითქოს მომენტები ბევრი არ იყო. თუ ვინმეს ჰქონდა შანსი იყო ვილისიანი წინა მომენტში და მეორე მცდელობით უკვე მან გოლი გაიტანა. ასე რომ ნახოთ აბა ზუგდიდი როგორ გააქტიურდება, როგორ ირია. მისი პასი მარცხნივ. გუგუჩია. გაექცა კარგად აქ ვილისიანს, კარგადაც გააგრძელეს. შეტევა ქირი აქედან დარტყმაზე ფიქრით შეიძლება კარგი გააცება ნადირაძის დარტყმა და განგარიში გათანაბრდა შესანიშნავად ითამაშა ზუგდიდელებმა. ულამაზესი შეტევა განვითარდა ძალიან ბევრი და კარგი გადაცემა გაკეთდა და საბოლოოდ ანგარიში თანაბარია. ეს ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, ბოლნისელები ისევ დაბრუნდებიან შეტევაზე. ფიქრის ზონაში 41 წუთზე ზუგდიდელები ათანაბრებენ ანგარიშს. თითქოს აი ბოლო წუთებში მსგავსი არაფერი არ შეიძლებოდა ყოფილიყო მოსალოდნელი. რა კარგად ითამაშა ჯერ გუგუჩია, მერე იქ აბუსელიძე, მერე ქირიამ და მოკლედ ყველაფერი იდეალურად გაკეთდა ამ შეტევაში და ნადირაძემაც ცველებმა ვერ ითამაშეს. ყურადღებით ესეც უნდა ვთქვათ და საბოლოოდ ანგარიში თანაბარია ტაბლოზე. კლავ ნახეთ ეს გოლი, რომელიც ალბათ მაინც ფიქრობ უფრო ბოლნისელების უყურადღებობის ბრალია, აი ესე მარჯვენა მცველი ზუგდიდელთა არ უნდა გაქცეოდათ, მაგრამ დაუკარგავთ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ითამაშა ნადირაძემ. ჩაწოდება საჯარიმოში, დარტყმა და ბოლნისის სიონმა გაიტანა გოლი. ხეცურიანი გატანილი გოლის ავტორი, 2-1. ამაზე საუბრობდი, სწორედ მეორე სართულზე ხეცურიანი ძალიან კარგია, საჯაიას ჩაწოდება და წინ გადიან მასპინძლები. მომენტი განმეორებით, ყველა საჯობა აბსოლუტურად ხეცურიანმა და დიდი ნაბიჯი გადაადგმევინა ბოლნისის სიონს 3 ქულის ასაღებად. ყოჩა ხეცურიანი 97 წუთზე გავიდა წინ ბოლნისის სიონი. აბა ნახოთ ეყოფა თუ არა ზუგდიდის დინამოს ძალა იმისა რომ წავიდეს ანგარიშის გასათანაბრებლად. ამ მომენტისთვის ბოლნისის სიონი გადადის მეორე ადგილზე.